Нинуца уповия тависи мегопари, шуэн урад мокала тэбула да. Аминдит схэл суцгоб самаши. Принципши аминдит прогнозы вици дрэвандэли дрис. Нахомдис. Матло, бацан, диди, а если я рисмус, а если я миндел, масалат нель дрис руки. Дилом, что би сасакатало, дилом, что би сазура, дилом, что би сатако. Мивесалмеби ყველა ჩვენს საყვარელ მაყურებელს, მივესალმები ყველა ადამიანს, ვინც ჩვენთან ერთად იწყებს დილას და არა მარტო ადამიანებს, ამათაც მივესალმები, ვინც ჩვენთან ერთად იწყებს დილას. აი ესე გადავწყვიტე, რომ დილით ბაკის პარკში გამომესეირნა არაჩვეულებრივი ამინდია. ნამდვილად დილიდან 17 გრადუსი არის, შეგზევითაც ასევე 17 გრადუსი არის და განსაკუთრებით მიყვარს ხოლმე ამ დღის ამ პერიოდში აქ ყოფნა და შესაბამისად გადავწყვიტე, რომ მეც აქ გამომესეირნა და ეს არაჩვეულებრივი ულამაზესი ქალბატონი ვიპოვე, რომელიც ჩემთან ერთად და ხან მიკროფონს მიჭამს, ხან რასაკეთებს, ხან რასაკეთებს. დღეს ისევ არაჩვეულებრივი ამინდი გველოდება. კარგი ნუმკვენ, მეტკინა, ვაიმე. ცოტა მაწაკია. ძალიან კარგი ამინდი გველოდება, ასე რომ დღესაც თამამად შეგიძლიათ დაატკვეთ მზის ხივებით, დაატკვეთ ცხელი ამინდით, მათ ვისაც ჩემნაირად უყარს ეს ამინდი, ძალიან მკვენ, ხა მეც გიკვენ. უცებ გავაგებინოთ, როგორი ამინდია სრულიად საქართველოში, სანამ ამ გოგომ შემოჭამა. Моди გავიგოთ, როგორი ამინდია. Дღეს გაგრაში 22 градусы, მოსალოდნელი სოხუმში 19 градусы იქნება, ზუგდიდში 22 градусы არის ნავარაუდევი, მესტიაში დღეს 14 градусыა, რო იცოდე, იცი? ფოთში არის 16 градусы, ბათუმში 18 градусы სითფო არის, ოზურგეთში იქნება 22 градусы, ქუთაისში 24 градусыა ნავარაუდევი, ამბროლაურში იქნება 25 градусы, ახალციხეში დღეს 24 градусыა, წავიდა სადღაც. ბორჯომში იქნება 20 градусы, ბაკურია 17 градусыა მოსალოდნელი, გორში 27 градусы იქნება, ცხინვალში იქნება 24 градусы, სტეფანწმინდაში 15, გუდაურში 10, თელავში 25, რუსთავში 29 და თბილისში 28 градусыა. მოდი ჩემთან, მოდი. რაღაცები იპოვა ჭამს. აი ესეთი ძალიან კარგი ამინდი გვაქვს, შემდეგ ჩართვაში კიდე უფრო კარგი ამინდი იქნება, იმიტომ რომ ძალიან კარგი სიახლის შესახებ უნდა მოუყვე ჩვენს მაყურებელს და ძალიან კარგი და რა თქმა უნდა სპორტული ადამიანები შემომიერთებიან, მეც ამიტომ ვარ ესე სპორტულად გამოწყობილი დღეს დილიდან. აბა, ველოდები ჩვენ შემდეგ ჩართვას ნინუცა, დროები დაგემშვიდობებით, ბედნიერი დღე შენ.